მოკლედ მეგობრებო, როგორც იქნა ამოვედით ცივზე, თაცივის მწვერვალზე. გადაღება დავიწყეთ GoPro-s კამერით და ნახოთ რა იქნება. დაგხვდა კაი სიცივე, იმიტომ რომ ეს ღრუბელი ეფარებოდა მზეს, თუ მზე ეფარებოდა ღრუბელს. და ნახოთ ახლა წავიდა სტატიკური კადრები, მივიდეთ აი ჯვარი აღმართავთ და ჯვართანაც გადავიყოთ და ყველგან სადაც შეიძლება. აი ეს ანტენები მიყვარს, დავინახა უკვე ვიცი რომ ყველაფერი რიგზია, მოვედი. ზაფხულში ეს არის სასწაული ფერების, სასწაული სიმწვანე. ნუ ადრიან ზაფხულში გულისხმობ. ესე იგი იმდენად გავითოშე ხელთათმანები შემცივდა მეტყველებაზეც ვიგრძენი რომ მიჭირს და რაღაცა 2000 მეტრია ზღვის დონიდან, დიდი არაფერი, მაგრამ მაინც მაღალმთიანია და სიმაღლეებს უყურეთ რა ლამაზია. ეხა იქით კავკასიონსაც გადავიღებთ. აი ეს ნახეთ რა მაგარია. ჯვარი, მოდიხარ და მთები და ფანტასტიკური ხედი. ფანტასტიკური. რაც გადავიღე აქამდე ნეტა არ გადამეღო და შემენახა ელემენტები. ეს ჯვარი, ესეც ჩვენი თელავი. ეს თელავი სანამ კავკასიონის მთები დაიფარება ამ ღრუბლებით, კიდევ ერთხელ გადავიღოთ ესეც თელავი. აი სხვათა შორის რა მინდოდა მეთქვა, ეს კლდოვანი წერტილები ხაისრებით გაჩვენებთ. ეს არის ზუსტად ჩვენი წინა გომბორი, ზემოხოდაშენი ლაშქრობის მარშრუტები. აქედან ყველაზე მაღალი წერტილი და რა კარგად ჩანს ყველაფერი. აი ეგით ხედავთ კიდე გომბორს. მე გაჩვენებთ რა საოცარი სილამაზე აქ გაზაფხულის ბოლოს საფხულში. ჯერ რა ვიცი, საოცარი და უამრავი პეპელა სხვა სახეობის. ახლა ყვავილი, რასაც ვერ ნახავთ ვერც ერთ ბოტანიკურ ბაღში.
აუ რა მაგარია. ესე იგი ღრუბელი გამოდის, გადადის ჩადის ქვემოთ ქალაქისკენ. მე ისე გამოდის. შტატივი პრინციპში არც გჭირდება, რომ ტელეფონის ბატარეას ვფრთხილდებით რამის დაჯდა. ამიტომ ძირითადად ვიგებთ დინამიურ და არასტატიკურ კადრებს. დანარჩენი მაგარია ყველაფერი. მზე გჭირდება რომ ფერები არ დაიკარგოს. დანარჩენს ხედავთ თავად. სხვათა შორის თავის დროზე ეს ცივის მწვერვალი უნდათ რომ ყოფილიყო გუდაურის მაგვარი სამთო სათხილამურო კურორტი დასახლება. მე არ ვიცი რატომღაც ეს პროექტი ჩავარდა, ეს რა თქმა უნდა გადმოცემით ვიცი. ჩავარდა იმის გამო რომ გუდაური ერთი უფრო მაღალმთიანია და მეორე კიდე თოვლის საფარი ზამთარში და ცივ სეზონზე უფრო სტაბილურად შენარჩუნებულია გუდაურში. რა ვიცი, არჩიეს გუდაური, წაიღეს გუდაურში. მე მაგალითად ბედნიერი ვარ რომ გუდაურში გააკეთეს ეს, იმიტომ რომ ეს ადგილი შედარებით უფრო ხელუხლებელი დარჩა და არ გადაიქცა რაღაცა ბარდაკად. ზაფხულში როცა ამოხვალთ აი ეს უამრავი პატარ-პატარა მინი ბორცვები, ეს არის ჭიანჭველების რაღაცა სახლები. აუ დავაფოთ ჭიანჭველების და ძალიან საინტერესო რაღაცა. ნუ მოკლედ ეს ალკე რაღაცა დიდი ეკოსისტემაა. ძალიან მაგარი გრძნობაა, როდესაც იღებ შენს ქალაქს ასეთ სიმაღლეებიდან და ხედავ სრულიად სხვანაირს. აბსოლუტურად განსხვავებულ საინტერესოს.
როგორ მეზარება აი ამ მწვერვალზე ასვლა, მაგრამ უნდა ავიდე რომ აი ეს ჩახრამული ეკლდე არის, კლდე უნდა გადავიღო, რომელიც ხოთა შორის ჩემი ერთი სიმღერის კლიპშიც გამოყენებული გვაქვს. ნატრებში გასულა დრო და უკვე სულ სხვა დროც მოვიდა გული სულ გეძახდა რომ დავიწყებ არ გამოვიდა ცოტა დრო დამით მე არ შემაჩერო უნდა გითხრა ყველაზე ლამაზი ხარ ყველაზე სათუთი ხარ ყველაზე ლამაზი ხარ უნდა ავიდეთ. აი რო იღებ ამ კადრებს ვეღარ არჩევ რომელს ჯობია. ხო გეუბნებით ძალს ჩვენავართ და ძალს ეს ღრუბლებია ცდილობენ მზე გადაფარონ და სურათი გაგვიფუჭო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ გამოსახულება იქნება იდეალური. კიდევ ერთხელ ხედავი ზემო ხოდაშნის ხევის კლდეებს და მოდი თქვენს დაინახეთ. შორს რავში თუ გამოჩნდა. მივდივართ ახლა აი იქ წყაროა და ჩვენი ქლორიანი წყალი დაქლორილი წყალი დავღვაროთ და ავაფსოთ ნორმალური მთის წყაროს წყალი. ისე წავიდეთ უკვე ტბისკენ. სანამ დროა და სანამ მზეა.
აი ამ ყველაფერს, ოდესაც უყურებ, გებადება ბუნებრივი კითხვა, რომ თავის დროზე რატო არ იყო ამ მწერვალზე კონკრეტულად გარკვეული ან რელიგიური ნაგებობები ან დამსავი ნაგებობები იქნა გამომდინარე, რომ სრულფასოვნად აკონტროლებ თლიანად ალაზნის ველს ხედავ, აკონტროლებ თელავს, აკონტროლებ აქეთ ალავერდის მიმდებარე სივრცეებს, იქით ციხეებს უყურებ, რომლებიც განლაგებულია უკვე კავკასიონის მთავარი ქედის პატარა მთებზე, რომელიც მაქსიმალურად ხელსაყრელი გეოგრაფიული და სტრატეგიული მდებარეობა აქვს და არ ვიცი რატო არ იყო აქ თავის დროზე ციხე. თავიდან, როდესაც მოდის ადამიანი, პირველ რიგში უყურებს აი თელავს, აი მაღალ ადგილებზე გადადის, სადაც ჯვარი იყო, სადაც ხედია ქალაქზე, ალაზნის ველზე, კავკასიონის მთავარ ქედზე და მაქსიმალურ სიამოვნებას იღებს. მე როდესაც ამას მოიწყენს, უკვე გადმოდის და რა ვიცი, დასეირნობს და საერთოდ ჯობია რომ რამდენიმე დღით წამოვიდეთ ამ ადგილზე, ვისიამოვნოთ ამ ყველაფრით, ამ საოცარი სიმწვანით საფხულში და გაზაფხულზე. რა თქმა უნდა, ეხაც ძალიან ეჭხიანია და საერთოდ ჯობია რომ გაუგოთ აი ამ მთას, იმიტომ რომ ეს არ არის შემთხვევითი მთა, ჯერ მარტო ეს მთათა სისტემა ცივგომბორის მარტო იმით არის განსაკუთრებული, რომ წყლით ამარაგებს მთელს მოსახლეობას, სასმელი წყლით და სახმარი წყლით, რა თქმა უნდა, შეშით საუკუნეების განმავლობაში სწორედ აქედან ეზიდებოდნენ შეშას. სხვათა შორის 90-იანებში სწორედ აი ამ თევის ფერდობებიდან მოქონდა ხალხს და ხელით მოქონდა ძალიან ბევრს, ვისაც არ ქონდა შესაძლებლობა რომ ერთიანად ეყიდა მანქანით შეშა. იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ ძალიან სტრატეგიული აი ამ მთის და აი სისტემის კალთებზე ძლიერესი სალოცავები და ეკლესიებია იქ, შუამთა ახალი ძველი ეს მონასტრები იყო. იქით საერთოდ ნაქალაქარი იყო, კუნტუსის ტაძარია, სიტისციხეა, უკვე გადასწრი ვიწყება, ამიდას ტურის ეკლესია ცოტას რო გადავალთ, რა თქმა უნდა, ის უკვე სხვა ქედიან გომბორის ქედს ეკუთვნის, მაგრამ ამ მნიშვნელობა აქვს ერთიანად ძალიან დიდი ძალის მთებია. ტერასები ვითარი და ეს ჭიანჭველების ბუდეები. პარალელურად ძალიან ლამაზი. ეს ნახეთ როგორ იკლაკნება ბილიკები. დღევანდელ ამოსვლასთან დაკავშირებით შემიძლია ჩემს თავს დავუწერო ხუთიანი იმ თვალსაზრისით, რომ ყველაზე უფრო რაციონალურად ვიარე იმ ჩემს სხვა ამოსვლებთან შედარებით.
ანუ თავი არ მოვიკალის ისტრაფით რაღაცა ესეთი ფორსირებული სვლით, შვიდად თან ვიღებდი, თან სიამონებას ვიღებდი, ვუყურებდი, ვაკვირდებოდი ყველაფერს და ძალიან კარგი პროცესი იყო რა, ძალიან კარგი პროცესი იყო. ეხლა მე არ ვარ პროფესიონალური მოლაშქრე, ხშირადაც არ დავდივარ და ამ ყველაფრის გამო მრავალ შეცდომას ვუშვებ, თუმცა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გამოსწორებადია და კარგია. გუშინ რომ მქონდა სამზადისი, ხო? ამ ლაშქრობისთვის ესეთი სამზადისი მე არ მახსოვს. მაგალითად power bank-ი უნდა გქონდეს ორი და მძლავრიც. შემოდგომაზე და ზამთარში ლაშქრობა საერთოდ სხვა სპეციფიკაა და ამისთვისაც მზად უნდა იყო. ტანის სამოსის მიხედვით მე გვიან შემოდგომაზე და ზამთარში არ დავდივარ ხოლმე და წარმოიდგინეთ რომ ამისთვისაც მზად არ ვიყავი. მრავი წვრილმანი რა, დაწყებული არ ვიცი. რა ვთქვა, თვალის წვეთებით, რომელიც მიმჭირდება და ასე ვთქვათ, ჩემთვის არის აუცილებელი დილას აღამოს წნევის დასარეგულირებლად, საკვების საკითხის მოგვარება, ტრანსპორტის საკითხის მოგვარება. არ არის ეს ადვილის საქმე და რომ ჩაუფიქრდეთ, თუ მართლა ყველაფერს კარგად და ხარისხენად აკეთებ, არც არავის არ ვაშინებ და რაღაც იმას განწყობილებას და мотивაციას არ უმსხვრევ, მაგრამ არც იაფი და რაღაცა ის არ არის. მაგრამ ამ შემთხვევაში მე ხას იმას არ ვსვამროს ძვირი სიამოვნება, უბრალოდ ვიძახი რომ რაღაც აი კარგი ჩექლისტი უნდა გქონდეს, ანუ შესამოწმებელი სახელმძღვანელო სია ქართულად რომ ვთქვათ, იმის რით მიდიხარ ლაშქრობაზე. აი ეს მინდვრები ზაფხულში არის ულამაზესი ყვავილებით სავსე. ეხლა სარიელი ბალახიღაა, მომწვარი ბალახი დარჩენილი. მადლობა ღმერთს რომ მზე არის და ვიღებთ ამ ყველაფერს. ცოცხლად აბსოლუტურად სხვა ეფექტია, სხვა ფერებია. რა თქმა უნდა, ვერანაირი კამერა და ტელეფონი ვერ აღიქვას ამას ისე, როგორც ადამიანის თვალი. რა თქმა უნდა, განვითარებული ადამიანის ფსიქიკა. ასე რომ დამერწმუნეთ, რომ აქ გაცილებით უფრო მშვენიერია ეს ყველაფერი, ვიდრე რა თქმა უნდა ეს კამერა გადმოსცემს მით უმეტეს ცალკე YouTube-ი თუ Facebook-ი მნიშვნელოვნად ამახინჯებენ, ამცირებენ ვიდეო გამოსახულების ხარისხს, იმიტომ რომ სწრაფად მოვიდეს თქვენამდე. რა თქმა უნდა, ასეთ ადგილზე არ უნდა წამოხვიდე რაღაც ერთი დღით, რამდენიმე საათით, თუნდაც იმის გამო, რომ ეს ყველაფერი სიამოვნო, დატკბე, გაიგო, გააცნობიერო, სად ახარ, რას აკეთებ, საერთოდ რა ხდება შენს თავს. თუნდაც აი ამის გამო და გაეთიშო კიდე რა თქმა უნდა იმ ცივილიზაციას, რომელსაც ბევრ კარგთან ერთად ასევე უამრავი ცუდი აქვს და ხშირად ის ცუდი აჭარბებს კიდეც პოზიტივს. ან ჩვენ არ შეგვწევს უნარი რომ გავფილტროთ და რომ მეტად ცუდს ვიღებთ. ძირითადად ლაშქრობების დროს აი 2008 წლიდან დავდივარ, სხვათა შორის ომი რო იყო, მას მერე გადავწყვიტე რომ აი რაღაცა გული უნდა გადავაყოლო მეთქი და სადღაც უნდა წავიდე და აქ მოვედი. აი იმ ხევით რო ამოდიხარ, საკმაოდ ესეთი რთული გასავლელია რა და მანძილიც უფრო ცოტა დიდია. და აი აქ რომ მოდიხარ უკვე ზაფხულში, უკვე ისეთი დაღლილი ხარ, ისეთი აღმართები გაქვს გამოვლილი, რომ აღარ შეგიძლია და აი ნუ თვლი ნაბიჯებს, ანუ
ოცნაბიც გაივლი და მე ისვენებ. აი ის წყალია რა, ის ცივი და შეიძლება რომ არა ვიცი. მე პირველად რომ მივედი, ლამის 2 ლიტრი თუ 3 ლიტრი დავლია ესევე. ისე მწყუროდა. ყველაზე მაგარი წყალი, ყველაზე გემრიელი, ყველაზე ტკბილი, ყველაზე, ну, არ ვიცი, წყალი, რომელიც ენერგიით და ძალით გავსებს და ისეთი ცივია, რომ ზაფხულში პრინციპში აი რთული მარშრუტის გავლის შემდეგ არ უნდა ეცადო და პირდაპირ არ უნდა დალიო, ცოტა ხანი უნდა შეისვენო, როცა მოხვალ და როგორი ტყვია ხოლმე ამოიქაქანო. აი ესეთი უზარმაზარი ქვები, ნახეთ რა ზომისაა. ეჭვს მიჩენს, რომ აქ მრავალი საუკუნის განმავლობაში იყო ადამიანის სამეურნეო აქტიურობა. აქ სხვა ქვებიც არის. ეს ძროხებისთვის არის გაკეთებული. აი ეს წყარო კიდე რასაც ვაქებდი და ვადიდებდი ის არის. ადრე უფრო დიდი ჭავლი იყო. დაქლორილი უნდა გადავღვაროთ ესე, ეხა ავსებთ ნაღდ თაცივის წყალს და მაგას ვისიამოვნებ და გვექნება ის წყალი. მაგარია. ცივია, მაგრამ ის არ არის რაც ზაფხულზეა, ზაფხულში წარმოიდგინეთ. ჰაერის ტემპერატურა რო არის 30 გრადუსი, 35, რა ვიცი, 25 თუნდაც და ამ დროს წყალი მოდის არის, რა ვიცი, 10-12 გრადუსი. ძალიან მაგარია, ხა? ის ჰაერის ტემპერატურა და ის გათანადაბრებულია და დიდ სიცივეს ვერ ვაყოფ. არა ძალიან მადლიანი წყალია. გაგვიმარჯოს ყველას. ნაბიჯების მზომავი გვეუბნება, რომ მანძილი, რომელიც ჩვენ გამოვიარეთ აი ამ რესტორან ბადაგონიდან ცივის მთის მწვერვალზე მდებარე წყარომდე არის 10 კილომეტრი, ზუსტად 10 კილომეტრია. ნუ არ ვშეხ ეგ ცოტა ცდომილებები იქნება ნაბიჯის სიგრძის მიხედვით ზომაში, მაგრამ თქვათ რომ 10 კილომეტრია თან აღმართს. ეხლა გვაქვს გეგმა ასეთი, რომ მივდივართ ეს ქვემოთ უნდა დავუშვათ და იქ არის ტბა, შევდივართ მთისკენ ტყის ზოლში, სანამ მზე არის.